რესპუბლიკელების საიტზე დევს ინფორმაცია, რომ თქვენი საიტი ავრცელებს ვირუსებს. პარტიის ვებგვერდზე დატოვებული ეს კომენტარი კახაკუკავას ჯერ ხუმრობა ეგონა, შემდეგ გადაჭარბებული შეფასება. Მაინც არ დაუჯერა საკუთარ თვალებს, ყოველი შემთხვევისთვის გადაამოწმა და ბოლოს დაიჯერა. რესპუბლიკური პარტიის საიტზე შესულს მთავარ გვერდზე ასეთი ფრაზა დახვდა. ფრთხილად კონსერვატიული პარტიის საიტი ცდილობს თქვენს კომპიუტერზე ისეთი პროგრამები დააინსტალიროს, რითაც შესაძლო გახდება კონფიდენციალური ინფორმაციის მოპარვა. გამოიყენოს თქვენი კომპიუტერი და დააზიანოს. ძალიან არასერიოზული არის ახლა ჩვენ რომ გამოვაქვეყნოთ ჩვენ საიტზე, რომ SOS და საქართველოს რომელიღაცა სხვა ოპოზიციური პარტიის საიტი, ესე იგი საქართველოსში ავრცელებს ციმბირულ წყვილს და ღორის გრიპს. ეს არის თარგმანი ინგლისურენოვანი აი ამ მესიჯისა. Და ფაქტობრივად ეს წარმოადგენს ფაქტის კონსტატაციას. ხოლო ამოცანა ამ ინფორმაციის გავრცელებისა, ეს არის მავნეს შეტევებისაგან კეთილსინდისიერი ინტერნეტ მომხმარებლების დაცვა. რესპუბლიკური პარტიის ეროვნული კომიტეტის წევრმა მერაბ ქათამაძემ ინფორმაცია პარტიის ვებგვერდზე თავად განათავსა. რესპუბლიკელები კონსერვატორების მიერ წარმოდგენილი ამ მრჩეველთა სიები დაინტერესდნენ. სიების ლინკის გახსნის დროს კი მიიღეს შეტყობინება, რომ ვებგვერდი შემტევია. Ამბობს, რომ ინტერნეტ ომი არაფერ შუაშია და ამ ინფორმაციის გახმაურებას ორი მიზანი ჰქონდა. დაიცვა დაინტერესებული პირები მსგავსი შეტევებისგან და გაეფრთხილებინათ კონსერვატორები, რომ მათ ვებგვერდს პრობლემა ჰქონდა. მე არ ფიქრობ, რომ ეს ამ წინასწარ განზრახვით იყოს, მაგრამ პრობლემა არის და ამ პრობლემას ჭირდება მოხსნა. შეგიძლია ნახო ამ კომპიუტერზეც და ნებისმიერ სხვა კომპიუტერზეც, რომ არანაირი პრობლემა არ არის. იმისათვის რომ გაგვერკვია რამდენად დაცულები ვიქნებით თუ კონსერვატორების მიერ შემოთავაზებულ ამ მრჩეველთა სიებს გავეცნობით, ჩვენ ექსპერიმენტი ჩავატარეთ. აღმოჩნდა რომ საძიებო სისტემა ვებგვერდს სხვადასხვაგვარად აღიქვამს. ზოგიერთ შემთხვევაში კომპიუტერი გვაფრთხილებს რომ ვებგვერდი საშიშია. ზოგჯერ კი სიების გადამოწმებას უპრობლემოდ ვახერხებთ. გაფრთხილებამ დღეს უკვე რესპუბლიკური პარტიის ვებგვერდის ახალი ამბების არქივში გადაინაცვლა. სოციალურ ქსელში ატეხილი აჟიოტაჟი, რომ რესპუბლიკელები და კონსერვატორები ინტერნეტ ომში ჩაებდნენ, ჩაცხრა. თუმცა რესპუბლიკური პარტიის ვებგვერდზე ისევ რჩება ფრაზა: შემჩნეულია შემტევი საიტი.